მოგესალმებით. ჩვენ შევქმნით დღეს პაუზ მენიუს და პერსონაჟს დავწერთ მთლიან თამაშს რესტარტის ფუნქციას. მოდით პირველ რიგში შევქმნათ ეს მენიუები ინ-გეიმში, პაუზის და გეიმ ოვერის. შევიდეთ მენიუში, იმისათვის რომ უბრალოდ კანვასს წამოიღოთ და დავაკოპიროთ. ესე იგი, მოდით ავირჩიოთ პირდაპირ კანვასი დავდგეთ, დავაკოპიროთ, შემდეგ დავბრუნდით გეიმში. Და გეიმში სცენაში ჩავაკოპიროთ ჩვენი კანვასი, როგორც ხედავთ, გვაქვს ესეთი მენიუ დაკოპირებული. აი მენიუს გადავარქვათ, მაგალითად პაუზ მენიუ. პაუზ მენიუ, მოდით ეს პაუზ მენიუ ბექგრაუნდი ოდნავ ფერმკრთალი იყოს, ვთქვათ ფეიდი გავუკეთოთ, ისეთ რომ თამაში მაინც ჩანდეს ოდნავ. თქვენიც არ მოგივიდა ფეიდი. დახლებით აი ასე იყოს, შესაბამისად თაითლიც ყველაფერი გადავაკეთოთ. ტექსტში დავარქოთ game paused. Your buttons დავაწეროთ resume. შემდეგ buttons დავაწეროთ restart და შემდეგ იყოს go to menu. პირველი ღილაკი გავაგრძელებინებს თამაშს, მეორე ღილაკი დაარესტარტებს სცენას და შემდეგ ღილაკი გავალთ მენიუში. ჩვენ აქ ღილაკებზე წაშლილი გვიდოს choose item-ები. Choose item-ის main menu script-ი, ამიტომ ჩვენ არ გვჭირდება main menu, არამედ გვჭირდება pause menu script-ი. მოდით შევქმნათ pause menu script-ი. Та ეს იყოს ტრადიციისამებრ მენიუს შვილი, ასე ვთქვით. Вот, pause menu, გადავირჩიოთ, ესე იგი main menu-ს მოვაზრეთ pause menu object-ს, შევიტევთ remove component და pause menu-ს ვადებთ. გადავდივართ pause menu-ში. ეს არის მენიუს შვილი. ამჯერად აქაც ასარჩევად არის ასარჩევი მენიუ გვაქვს, შესაბამისად მოგვიწევს იგივე დაწერა, რაც main menu-ზე, ამიტომ ამ ფუნქციის განზოგადება მოახდინოთ, გავიტანოთ მშობელში. ოღონდ ტანი ცარიელი დავწეროთ და დავტოვოთ, რადგან უნდა მოახდინოთ აი ამ ფუნქციის, ასე ვთქვათ, overridge, ანუ გადატვირთვა იმისათვის პირველ რიგში ჩვენ მშობელში გამოაცხადოთ ვირტუალურად ეს ფუნქცია და main menu-ში გავუკეთოთ overridge. Okay, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ეს ფუნქცია გადავტვირთოთ. შესაბამისად, სადაც ჭირდება, ყველგან უნდა გადავტვირთოთ, მაგალითად პაუზ მენიუში. პაუზ მენიუში გავუკეთოთ overridge, choose item. მოსობაში გამოაცხადოთ scene manager-ი, scene manager-ის მოსობაში გამოაცხადოთ scene manager-ის namespace-ი და დაბრუნოთ ისევ ჩვენს სცენაზე და ჩვენ აი ბატონებს მივაბათ event-ი. Pause menu გადმოათრიოთ იმისათვის, რომ ავირჩიოთ ის ფუნქცია, სადაც რომელიც განმარტებული გვაქვს აი სამი ღილაკისთვის და მე pause menu-ისთვის ავირჩიოთ choose item. შესაბამისად გავაკეთოთ ben button-ის და ერთი გადავწეთ 2 და 3, ესე იგი ამან დაიმახსოვრა main menu რომ გვედო, მე მისი შვილი დავადეთ, აი ეს key-ები რაც გქონდა გაწერილი, ესენი დაიმახსოვრა. ესე იგი, ერთის დაჭერაზე resume-ს ვაკეთებთ, ორის დაჭერა, მეორის დაჭერაზე ამ restart-ზე ვაკეთებთ. სტასტა მე ბოლოს relax-ზე ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, menu-ში გავდივართ, მოდით pause menu დავაკოპიროთ და დავაწეროთ, დავარქოთ შემდეგ მენიუს game over menu. Pause menu ჩავაკროთ, inactive გავაკეთოთ, იმიტომ რომ ის არ უნდა იყოს ჩვენ სცენაზე აქტიური, მაგრამ სანამ ჩვენ არ გავააქტიურებთ. მოდით game over menu გავაკეთოთ ზუსტად ისეთი როგორც pause menu, გასხოვებით ტექსტისგან. ესე იგი, panel-ს ტექსტი დავაწეროთ game over. გეიმორში გჭირდება ამჯერად 4 კნოპკა, ეს იყოს resume, restart, load from last checkpoint, იმიტომ რომ ვიცით რომ ჩვენ checkpoint-ებიც გვაქვს, ამიტომ გავაზარდოთ ჩვენი პანელი,
ბათენი, ესე იგი რე რეზიუმ. შემდეგ ეს ორი ღილაკი მოდით ჩამოვიტანოთ ოდნა ქვემოთ. გაცრუოთ. ბოლო ორი ღილაკი და ჩავამატოთ. load checkpoint. აი ესეთი რაღაც. load checkpoint-ის დროს ბოლო checkpoint-თან player გააქცევს, ასე ვთქვათ. მოდით შევქნათ game over-ი. game over script-ი. game over script-ის იყოს menus, menus შვილი. და game over prod pause-ის მაგივრად მივაბათ. ჩვენს game over ობიექტზე. გავხსნათ game over-ი. და game over-ს გამოვცხადოთ menus შვილი. ასევე ამ ფაილში გამოვცხადოთ Unity Engine scene manager, იმიტომ აქაც სცენების loading შეიძლება გვეწეროს. მოდით pause menu-ს გავხსნათ override-ი გავაკეთოთ აი ამ ფუნქციის. აქაც გვაქვს ას არჩევი. და მოდით ეს menu-ს ჩავაკეთოთ. ახლა როგორ გამოვიძახოთ ეს ფუნქციები? მოდით დავწეროთ ერთი game object-ი, შევქნათ ერთი game object-ი, ეს იყოს game manager-ი. რომელიც წვეტავდეს ყველა გლობალურ თამაშის ფუნქციონას. მაგალითად, თუ პერსონაჟი მოკვდა, გამოვიდეს pause menu, თუ escape-ს დავაწეკით, დავაპაუზოთ, თუ მოკვდით, ასევე გავაკეთოთ თამაშის restart-ი, ან გამოუშვათ, გამოაშინოთ game over. მოდი game manager script-ით შევქნათ, ესე იგი script-ებში დავდგეთ, შევქნათ game over, create game manager. game manager-ი. დავუწოთ game manager-ს, game manager-ი ფაილი და შევიდეთ game manager-ში. ესე იგი game manager-ში მოდი პირველ რიგში გავაკეთოთ რეფერენსი. ჩვენ მენიუების, მაგალითად public pause menus ტიპის pause menu და game over-ის ტიპის game over. ესე იგი game manager-ს მივაბით ეს pause menu და game over. მოდის მოხდეს ახლა მაგათად თამაშის დაპაუზება და ეს ფუნქციონალი როგორ გავაკეთოთ. შევდივართ player-ში. მოდით დაპაუზება გავაკეთოთ escape ღილაკზე დაჭერით. მაგალითად შემოვიყოთ player action-ში ერთი ფუნქცია private void pause game. და pause game-ში გავაკეთოთ ესეთი შემოწმება if input get k down. კლავიატურიდან ამოვიღოთ escape. keycode escape. ან თუ დავაწეკით escape-ის relax machine game manager-ით დავაპაუზოთ, მაგრამ game manager-ი არ გვაქვს როგორც ხედავთ player-ში, ამიტომ მოდით გავაკეთოთ reference game manager-ის public game manager game manager. აბუნეთ editor-ში players, მოიგოთ player-ი და player-ს ხედავთ, რომ გაუჩნდა game manager ცვლადი. აი ეს game manager გადავათრევთ და მივაბათ. ნახვაში შევინახოთ. მოდით game manager-ში გავაკეთოთ ერთი ფუნქცია. pause game. pause game-ში უბრალოდ pause menu-ს script-ი გვაქვს. pause menu-ს game object-ი, ანუ script-დან მის game object-ზე გასვლა არის script-ის სახელი წერტილი game object წერტილი setact. setact ფუნქცია არის კოდიდან ის game object-ის გააქტიურება. ანუ თუ ჩვენ setact-ს გამოვიძახებთ, მაგალითად აი ესეთი ობიექტიც, რომელიც ჩამქრალია, იგი გაჩნდება. მოდით player action-ში გავაკეთოთ ასეთი რაღაც. თუ get k down მოხდა, ესე იგი game manager pause game. pause game-ის დროს, ანუ გასრავად
იმენეჯერ პაუზ გეიმ. პაუზ გეიმის დროს ყველაფერი უნდა გაჩერდეს და დაპაუზდეს. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი ფუნქცია. ესეთი ფუნქცია მაგალითად time წერტილი time scale, ეს არის გლობალური დრო, რომელიც არის ფრეიმებს შორის მანძილი, მაგალითად ჩვენ შეიძლება ეს არის 1 რა თქმა უნდა თავიდან. თუ ჩვენ ამას 0-ს მივანიჭებთ, ან ნებისმიერ რიცხვს მივანიჭებთ, იმაზე გამრავლდება. მაგალითად, თუ time scale-ი არის 2, თამაში ორჯერ ასწრაფდება, თუ არის 0.5, თამაში შენელდება, ხოლო თუ არის 0, უბრალოდ ყველაფერი დაპაუზდება, ასე ვთქვათ. time scale-ს time წერტილი time scale-ს მივანიჭოთ 0. მოდით, გადავიდეთ კოდში და გამოვიძახოთ. ეს ყველაფერი. შოუს, იმიტომ რომ ტრადიციული შეცდომა დავუშვით, არ გამომისახეთ ფუნქცია update-ში. ანუ ესე იგი, თუ კარი არ არის, აი ამ შემთხვევაში უნდა მოვიცახოთ pause game. ჩვენი ფში აი ამ global ფში და ჩავსვათ როგორც ვიცით inputs game-მაგიდან ვიღებთ. მაგ ციკლიდან. რეზუმს რომ დავაწეკეთ, ინფუტი არ მოიღო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვეულებრივად შემოვიდა აი ამ ifში. მოდით game managers დავუწეროთ ერთი ცვლადი. Boot game is paused. Game is paused. გახდეს true. ესეც პაუზა მოხდება და player action-ში აი ამ update-ში ერთი if-ი გავაკეთოთ, if game manager game is paused return. ანუ თუ ჩვენ ესე იგი თუ გვაქვს პაუზა, თამაში player-ისგან input-ები არ აქვს, ანუ update-ში არაფერი არ მოხდება, ასე ვთქვით. გავუშვათ. შეასრულა ევენთი, იმიტომ რომ pause menu-ზე გონი ევენთები გვაქვს მიბმული. მოდი დავუბრუნოთ pause menu-ში. pause menu-ში გვაქვს main menu-ს ევენთები მიბმული. ესე იგი დავუბრუნოთ pause menu-ში. pause menu-ში გავაკეთოთ ასეთი რაღაც. pause menu-ში ესე იგი თუ ვირჩევთ, მოდი გავაჩინოთ pause menu. pause menu-ში თუ ვირჩევთ resume-ს, машин ვაგრძელებ თამაშს, თუ ვისევთ რესტარტს, ვარესტარტებ და მენიუში უბრალოდ მენიუში გავდივართ. ჩავაკროთ pause menu. წავშალოთ რა წერია. ესე იგი, პირველი ჩვენ გვჭირდება resume. მოდით game manager-ს დავუწეროთ ერთი public void resume, რომელიც უზრუნველყოფს თამაშის ან pause-ს ან პირიქით. ესე იგი, აკეთებს ეს რაღაცას. game paused გახდეს false. pause menu-ს canvas ობიექტი ჩაკეთს ისევ, ან არააქტიური გახვეწო და time scale დავაბრუნოთ 1-ზე. მოდით ეს resume-ი ოღონდ გამოვიძახოთ pause menu-დან. ესე იგი, აკეთებთ reference pause menu-ში game manager-ისა. public game manager game manager აი ამ resume-ის დროს, როდესაც სერჩავთ, გავაკეთოთ resume. ესე იგი, ვირჩევთ pause menu-ს, რომელსაც ახლა გავუჩნდება ერთი game manager-ი. გადავაოცროთ ჩვენ game manager-ი და მივაბოთ pause menu-ს. ესე იგი, pause menu-ში, როდესაც resume-ს დავაწყებით, შემო აი ამ კოდში resume-ის იდენტიფიკატორი ღილაკის არის 1. 1-ში გამოიძახებს game manager წერტილი resume და game manager resume შესრულდება უკვე აი ეს ფუნქცია. აი ჩავწყოთ. დავწეროთ რესტარტი, ესე იგი. დავუნდობთ pause menu-ში, რესტარტის მაჩვენებელი არის 2, როგორც გვახსოვს. ესე იგი, ეს არის resume, ეს არის restart. რესტარტის დროს ჩვენ უბრალოდ მიმდინარე სცენა უნდა ჩავწეროთ თავიდან. scene manager. წერტილი. load scene.
და მოდით დავითრიოთ current სცენარი, რომელიც სცენაზე დგევართ. Scene Manager. Get scene build index. Current build index. რომელშიც გავართ, მაგრამ მოდით გამოვიყენოთ Google-ის ფუნქცია. და ნახოთ როგორ ხდება. Current level. ყველა ისეთ. რაღაც loads წინ. Scene Manager Get active scene. Ან აქტიური სცენა. აბა ნახოთ. მადლობა Google-ს. შეცდომა. Active scene build index. ანუ active scene-ა გვიბუნებს სცენას, ხოლო loads-ს გადაეცემა int tip. Scene build index. ანუ get active scene-ის build index-ი. მაგრამ როგორც ხედავთ, თანდას ორი. ანუ აი აქ მოხდა ესეთი რაღაც. ამიტომ მოდი აი აქ time delta time როდესაც ვაპაუზეთ, time scale როდესაც დავაპაუზეთ იყო 0, resume-ის დროს არ დარესეთ და შესაბამისად მოდით მივანიჭოთ scale time scales 1. ნუ, თამაში არ იყოს გაშიშებული, ასე ვთქვათ. ბოლოს დაგვჭა main menu. Main menu-ში CQS ვაკეთებთ, ოღონდ times load scene-ის მაგვრად შეიძლება ჩავწეროთ menus. ასე თქვა ინდექსი, menus ინდექსი, menu scene-ის ინდექსი არის 0. გამოვიდეთ menu-ში. ესე იგი, დღეს ჩვენ გავაკეთეთ ამ ვიდეოში pause menu. და შემოვიტანეთ game manager-ი გლობალური გადაწყვეტილებების მიღებას. ასე თქვა, შემდეგ ვიდეოში ჩვენ დავწერთ game over-ის ფუნქციას. კარგად ცნობით.